საღამოშვიდობის დიას თავისუფალ სივრცეში ამჯერად ლედი ოქროპირიძე გიბრუნდება ჟურნალისტი. დღეს ჩვენი გადაცემის თემა იქნება, ვფიქრობ, თქვენთვის ძალიან საინტერესო. ეს არის NDI-ის გამოკითხვის შედეგები, რომლის მიხედვითაც საბჭოთა კავშირის დაშლას 42% გამოკითხულების ცუდმოვლენა დაფასებს. მოსახლეობის აზრი, როგორც მივხვდით, თითქმის თანაბრადაა გაყოფილი იმის თაობაზე, თუ რამდენად კარგი ან ცუდი მოვლენა იყო საბჭოთა კავშირის დაშლა. 48% ამბობს, ეს იყო კარგი მოვლენა, 42% კი ცუდად აფასებს ამ მოვლენას. NDI-ის განცხადებით კი, მონაცემების ანალიზი აჩვენებს, რომ არსებობს ალბათობა, რომ უფროსი ასაკის ადამიანები უმცირესობათა დასახლებებში მცხოვრები მოქალაქეები საშუალო ან უფრო დაბალი განათლების მქონენი და ისინი, ვინც ნაკლებად ხედავენ უვიზო მიმოსვლის სარგებელს საბჭოთა კავშირის დაშლას, ცუდ მოვლენად მიიჩნევენ, მეტიც დიდი ალბათობით ადამიანები, რომლებიც არ ფლობენ ინგლისურ ენას ან არ აღიარებენ რუსული პროპაგანდის არსებობას, ასევე არ მიესალმებიან საბჭოთა კავშირის დაშლას. დია დაინტერესდა ამ მიმართულებით, ამ საკითხთან მიმართებაში, როგორი მოსაზრებები არსებობს შიდა ქართლში. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვკითხეთ მოსახლეობა და ვიდრე ჩემი გადაცემის სტუმრებს წარმოგიდგენდეთ, მინდა ვნახოთ ეს გამოკითხვის კვლევის შედეგები. საბჭოთა კავშირმა საქართველოს მოუტანა ბევრი ზიანი. ჩემი აზრით დაიღუპა რა დახვრიტეს ამ ბევრი ადამიანი სიცოცხლის წართმევის უფლება მხოლოდ ჩემი აზრით მართლმადიდებელი ვარ მე შეუძლია და ბევრი ზიანი მოუტანა საქართველოს ამით და ბევრი ადამიანი დახვრიტეს. მე მგონი ამაზე ორი აზრი არ არსებობს, რომ საქართველოში როგორც ასეთი შემიძლია ხმამაღლა ვთქვა, რომ 99% და 1000%-იც რო არსებობდეს, შეიძლება ითქვას, რომ 1000% ფიქრობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო ნამდვილად დადებითი მოვლენა. აი სიმბოლურია, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, აი ხლა ამ შენობაში, კასპის შენობაში, ეს არის სკოლის შენობა. თავის დროზე კი რა იყო? ეს იყო საბჭოთა კავშირის NKVD-ის შენობა, როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი. იქ სადაც მრავალმა ქართველმა ასევე მრავალმა ეთნიკურად უმცირესობამ გაიარა ბევრი ტანჯვა, მათ შორის დასრულდა დახვრეტით ოჯახების განადგურებით. საბჭოთა კავშირის დაშლა არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, არამედ პოსტსაბჭოთა სივრცეში შემავალი ყველა ქვეყნისთვის ეს იყო დადებითი მოვლენა, იმიტომ რომ ამ 60 წლიან რეჟიმს უკავშირდება ძალიან ბევრი სისხლი, ეს არ ეხება მხოლოდ 20-იან წლებს, 30-იან წლებს. მე პატარა ვიყავი, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს 80-იანი წლების ბოლოს საქართველოში დატრიალებული მოვლენები 9 აპრილი, ასევე ბალტიისპირეთში დატრიალებული მოვლენები, ეს იყო სისხლიანი რეჟიმი, რომელსაც ძალიან ბევრი უდანაშაულო ადამიანის სიცოცხლე ადევს საკუთარ ზურგზე და მხრებით ატარებს დღემდე. კარგი იქნებოდა, რომ საბჭოთა კავშირის დაშლას ჩვენი ქვეყნიდან და სხვა ქვეყნებშიც ძალიან ბევრი ადამიანის დაღუპვა ბევრი ადამიანის სისხლი არ დაღვრილიყო, თუმცა ის რომ ეს მანქანა, რომელიც წლების განმავლობაში ახორციელებდა ადამიანის უფლებების შელახვას, ტერორს, ეს რომ დაიშალა, ეს ძალიან კარგია. ზოგადად ტოტალიტარიზმი კლავს, ეს ძალიან ცნობილი ფრაზაა. რეჟიმი, რომელიც სისხლზეა დაფუძნებული, რეჟიმი, რომელიც შიშზეა დაფუძნებული და ზოგადად ტირანიას დიდი დღე არ უწერია. თუმცა კიდევ ამბობ, ძალიან სამწუხაროა, რომ ამას ძალიან ბევრი ადამიანი შეეწირა. თქვენი ხილეთ ცოტა ხნის წინ როგორი იყო ახალგაზრდების მოსაზრება შიდა ქართლში საბჭოთა კავშირის დაშლის ფაქტთან დაკავშირებით, ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები. ქალბატონი არინა თავაქარაშვილი გვერდდება სტუდიაში, ბატონ ალეკო ლურსმანაშვილთან ერთად. მოგესალმებით, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ მოგბრძანდით ჩვენთან და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ NDI-ის გამოკითხვის შედეგებს. 48% მიიჩნევს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო კარგი მოვლენა, 42% კი მიიჩნევს, რომ ეს იყო ცუდი. როგორია თქვენი შეფასება, ბატონო ალეკო, თქვენგან დავიწყებ თუ შეიძლება. როგორ აფასებთ NDI-ის კვლევის შედეგებს, ენდობით თუ არა ამ კვლევას და ასევე საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებაც მოვისმინოთ შიდა ქართლში მცხოვრები მოსახლეობის ზოგადად შეხედულებებთან მიმართებაში. პირველს პოლიციამ მოგეცით მადლობა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ მოგეწვიეთ. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. მე მივესალმებთ თქვენს ტელემაყურებლებს, ყველას ის დღეს ტელევიზორთან ზუსტად გვისმენთ. მე მოგეცით პატარა განცხადება გავაკეთო იმასთან დაკავშირებით, რაც გუშინ მოხდა ქალაქ თბილისში.
დიახ, ძალიან მოკლედ თუ შეიძლება და პასუხი გავცეთ კითხვას. ჩვენი ქვეყნის პარლამენტის თავმჯდომარის ირაკლი კობახიძეს აურჩიო, რომ როდესაც სიტყვებს საუბრობს და შეფასებებს აძლევს ამათი ადამიანის აზროვნებაზე და წმენაზე, ვერ მოფიქრებულად და მოზომილად ისაუბროს ამ აფრთხილობაში. მან უშინ ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ეგრეთ წოდებული საკონსტიტუციო განხილვის დროს ახალგაზრდებს უხეშად უწოდა, რომ ისინი იყვნენ კომუნისტები. მე მაგალითად მინდა მიმართო ბატონ ირაკლეს და უთხრა, რომ დიახ, ისინი ამოხატავდნენ 20-იანი წლების, 30-იანი წლების, 40-იანი წლების, 50-იანი წლების, 60-იანების, 70-იანების კომუნისტების აზრს ამ ხედავაში. ქართული მიწა არ უნდა დაიყენოს. შევფასებთ, რომ ეს არის კომუნისტური რეჟიმის შეხედულება და იმას ახმოვანებდნენ ახალგაზრდები. მართლობის დროს და კომუნისტების ხელისუფლებაში ყოფნის დროს არც ერთი გოჯი ქართული მიწა არ გაყიდულა უცხოეთებზე. ეს ფაქტია. ეს მან აღიარა თვითონაც. მეორე მინდა ურჩიო მას, როდესაც ილია ჭავჭავაძეზე საუბრობს. ვარიცის მიჭირს ეხლა ამის სიტყვის ხმარება, მაგრამ სხვა სინონიმს ვერ მოგძებდა სიტყვას. ვარიცის მაშინ და საერთოდ შეეშვას ილია ჭავჭავაძის წერებას. ამ მოქმედებაში. ილია ჭავჭავაძის გზა და ის გზა, რომელსაც გუშინ ფილარმონიაში ახალგაზრდები მოითხოვდნენ, ისინი მიდიოდნენ ერთი გზით. ამ მოქმედებაში. ილია ჭავჭავაძეს ჰქონდა კომუნისტური შეხედულება. არა, როგორ გეკადრება, არ თქვენ არიცით და აგეწყინოთ ახლა. ილია ჭავჭავაძე, როდესაც თავისი მოღვაწეობის გარკვეულ პერიოდში დაინახა რა, რომ ქართული მიწები ხელში უვარდებოდა არა ქართულ მოსახლეობას. ეს საზოგადოებასაც და თქვენ შეგახსენებთ, ვარიცით, იცოდეთ ეს ამბავი, რომ მან შექმნა სათავადაზნაურო ბანკი, სპეციალურად გააკეთა ეს ბანკი. ამ ბანკის მეშვეობით ისყიდდა ქართულ მიწებს და უბრუნებდა დედა სამშობლოს. ბატონო ალეკო, პოლემიკაში არ შემოვალ ახლა, თუ შეიძლება თემას დავუბრუნდეთ. ეხლა პარალელს გავავლე. იმ ახალგაზრდების მოთხოვნა და ილიას საქმიანობა თანხმედია ერთმანეთთან. ამიტომ მე ვამაყობ იმით, რომ ვარ კომუნისტი, რომ ჩემთვის უძვირფასესია ქართული მიწა და ვამაყობ იმითაც, რომ ვარ ილია ჭავჭავაძის ამ შემთხვევაში გზის გამგზელებელი. ბატონო ალეკო, ეს არის თქვენი მოსაზრება, თქვენი პოზიცია, მაგრამ თუ შეიძლება დავუბრუნდეთ NDI-ის პრობლემას. მე თქვი და მივიბარდეთ ბატონ ირაკლი. კი ბატონო, გაგზავნილია თქვენი მიმართვა. შეცდომა დაუშვათ შევიზარდეთ. ძალიან დიდი შეცდომები დაუშვათ. ახალგაზრდა კაცია და უფრო მოზომილად უნდა ისაუბროს. თუ შეიძლება NDI-ის კვლევის შედეგებზე გავაკეთოთ. როდესაც საუბრობს ადამიანის წვერაზე და ერისა და ქვეყნის ბედზე. მე მინდა ყველაფერში მიიღო საზოგადოება და კიდევ ერთხელ თქვა, რომ მიწა ეს არ არის არც ერთი პარტიის, არც საზოგადოებრივი გაერთიანების, არც ქართული პიროვნებების, ეს არის საერთო საკუთრება ქართველი ერისა. ბატონო ალეკო, ეხლა რა შეეხება NDI-ის? NDI-ის საერთოდ ეს ორგანიზაცია, მე ამ ორგანიზაციის საქმიანობის მიმართ ვარ ძალიან სკეპტიკურად განწყობილი. რამეთო ასეთი მათი მიერ გამოკითხული საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგები არასოდეს არ გამართება. განსაკუთრებით ეს ეხება 12 წლის არჩევნებს. თუმცა თავდაყირად ადგა კლიენტ მათ მიერ გამოქვეყნებული მონაცემები. მე არ მათალა დარწმუნებული, რომ 42% კი არა. არ მათ ვარ დარწმუნებული, რომ მოგეცეს საშუალება ჩვენ იმ ადამიანებს, რომელსაც ნამდვილად სამსამ ჯერავს ის, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა იყო დიდი უბედურება ჩვენი ერისა, რომ მოგცეს საშუალება და გამოვიკითხოთ საზოგადოებრივი აზრი, 42 კი არ იქნება ჩვენ. იქნება 82. დარწმუნებული ვარ. მაგრამ ვერ გაიქცნენ ფაქტებს, შედეგი ასლებით მეტი იქნებოდა დარწმუნებული. რა ფაქტებზე დაუბრუნდით ამბობთ ბატონო ალეკო, მაგას რომ იქნება ეს 42 კი არა, თქვათ 50%-ზე მეტი. მე ძალიან მიგვირს ამ კითხვას რომ ისვამთ. თქვენ ახალგაზრდა ხართ ჩვენ. მე საბჭოთა კავშირის პერიოდში საერთოდ არ ცხოვრობდი. მე არ ვაიდიებდი პერიოდს და არ ვამბობ იმას, რომ ძალიან ყველაფერი ძალიან მწვერვალი იყო და კარგი იყო. მაგრამ ხალხის ცხოვრების დონის თვალსაზრისით, ერის გამრავლების თვალსაზრისით, საქართველოს მომავლის თვალსაზრისით, ბოლოს გასავლის თვალსაზრისით, საბჭოთა კავშირი იყო იდეალური სახელმწიფოებრივი წყობა. იდეალური, კარგი კი არა, იდეალური. აქედან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ადარებ მე მაგალითად, ვისაც აქ არის საშუალება, თქვენ არა, თქვენ ახალგაზრდა ხართ. ისინიც არა, რომელიც თქვენ აჩვენეთ ახლა
ინტერაქტიული გარემო. ეს იყო შემთხვევითი შერჩევა პრინციპით გამოგიტყობა, მაგრამ მე ხელი მოგიმართოთ კი ბატონო. ბატონო, ალეკა მივიღებ ამ შექმნეს ვერაფერს. გითხრათ გელისულიშვილი, იმ ახალგაზრდებსაც არ მოსხმორიათ საბჭოთა პერიოდში. აქ უნდა მოვიდეს ადამიანი, რომელმაც გაიარა ეს პერიოდი. ნახა რა იყო, კარგი რა იყო, ცუდი რა იყო. ეხლა კაბოტონი არ არის, დღეს ჩემი ოპონენტია, ხო? არ შეუძლია თქვას. არგეული ოპონენტება გამიწვიოს კარგულ საკითხებში და თქვას, რომ აი ეს. მაგრამ მე ღმათავარ დარწმუნებული. ძირითად საკითხებში რაც ერთზე და ქვეყნის დიას არგებულობას და იმას. ამ საკითხში ის ვერ შემეკამათება გამორიცხული. კი ბატონო, ვკითხოთ ქალბატონ არინასაც ხო, აქედან გამომდინარე, მე NDI-ის გამოკითხვებს უბრალოდ ვაღიარებ შედეგს, რაც შედეგი მოგწეს. ცუდია, კარგია, ვიზია, გავიზიარებ ამ ჯრობა. მე მზად ვარ ჩემ ოპონენტთან ერთად, თქვენთანაც თუ იქნება კითხვები, აქცევ პასუხი და კი, რა თქმა უნდა. დავადასტურებო და დავადგინოთ ყველა ერთად, რომ საბჭოთა კავშირი იყო ნამდვილად ნორმალური ქვეყანა. კი ბატონო, თქვენი მოსაზრების დაფიქსირების საშუალება ცოტა მოგვიანებით კიდევ მოგეცემათ, რა თქმა უნდა, ბატონო ალეკო, ახლა ქალბატონ არინას ვუსმენთ, თქვენი მოსაზრება როგორია, რამდენად ასახავს რეალობას NDI-ის მიერ დადებული კვლევის შედეგები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მსმენელებს და რეპლიკის სახით ვიტყვი ამ საკითხში ბატონ ალეკოსთან უნისონში მოვდივარ. არც ერთ ხელისუფლებას არ ეპატიება ახალგაზრდობის ლანძღვა. მიღებული თუ მიუღებელი არ არსებობს. ეს არის ადამიანების შეხედულებები და ადამიანებს უფლება აქვს თავიანთი შეხედულებები გამოგზავნონ. ხა ჩემი დამოკიდებულება ახალგაზრდების მიმართ ძალიან კარგია. ზოგისა შეიძლება არ იყოს, მაგრამ ლანძღვა ხელისუფლებისგან ახალგაზრდების მიმართ ჩემთვის კატეგორიულად მიუღებელია. მით უმეტეს ხელისუფლების უმაღლესი პირისაგან. ახლა რაც შეეხება თემას და ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ამაზე არა წარსულში, ისტორიულ წარსულში, უახლეს წარსულში და ახლა. არამედ კარგი ხანი, დიდხანს ვისაუბრებთ ამ თემებზე, რა იყო ჩვენი წარსული და როგორ აღვექვემოდით. ჯერ ერთი დაუბრუნდეთ ყველაზე მთავარ საკითხს, რა იყო საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირი ეს იყო სამხედრო, ეკონომიკური, პოლიტიკური გაერთიანება სხვადასხვა ეთნოსისა, რუსეთის ცენტრით მოსკოვი. მოდი ესე დავარქვათ ამას. ეს იყო დედაქალაქი, რომელიც აერთიანებდა შუა აზიას, კავკასიის ხალხებს, ევროპასთან ასოცირებულ და ევროპული აზროვნების, ბალტიკის ქვეყნებს და ეს რეალობა იყო. მისი წარმატება და მისი შექმნა ეს იყო ძლიერი სახელმწიფო. მისი წარმატება და ესეთი სიძლიერე ყველაზე მეტად განაპირობა პირველ მსოფლიო ომში დამარცხებული ქვეყნების ძალიან დიდმა ეკონომიურმა კრიზისმა და განსაკუთრებულად ეს განაპირობა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ გამარჯვებამ საბჭოთა კავშირისა ფაშიზმზე. ფაშიზმზე როგორც იდეოლოგიაზე და როგორც იმ დიქტატურულ ფორმებზე, რაც იმ დროისათვის ფაშიზმს ახასიათებდა და მე ვიტყვი, ეს არ იყო მარტო ფაშიზმი, ეს იყო ნაციზმი და ფაშიზმი. ნაციზმი ჰქონდათ გერმანელებს აკადემიურად ვთქვათ, ფაშიზმი ჰქონდათ იტალიელებს. ეს სხვა ფორმაა. ახლა ეს საკითხი ხშირად დგას დღის წესრიგში და თუ ობიექტური ვიქნებით, ვიტყვით, რომ გარკვეულწილად სოციალურად ადამიანი დაუცველი იყო, მაგრამ პრინციპები, რომელიც ადამიანის ცხოვრებას ჭირდება, ის დაცული იყო, სოციალურად დაცული კაცრავად, სოციალურად დაცული იყო ნამდვილად ადამიანი გარკვეულწილად, მაგრამ ეს არ იყო მასიური ფორმა. ძალიან მარტივი ფორმით ვიტყვი. იქ რაღაცა ნაწილი არსებობდა სოციალურ პაკეტზე და ადამიანი ასე თუ ისე კვება, ჩასაცმელი ჰქონდა და ერთი პერიოდის მანძილზე უფასოდ იღებდნენ საცხოვრებელს და არა საცხოვრეს. რა იყო საბჭოთა კავშირი? საბჭოთა კავშირი ეს იყო სახელმწიფო, რომელიც რუსეთზე აღმოცენდა, რომელმაც მოახდინა ჩვენ შემთხვევაში საქართველოს ოკუპაცია და ამაზე განსხვავებული აზრი ვისაც არ უნდა ჰქონდეს, ჩემთვის ეს მეუღებელია. მან გადაუარა თავისავე ხელშეკრულებას 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულებას, რომელიც დადო საქართველოსთან და 4დღიანი კონსტიტუციის არსებობის პირობებში მყოფ სახელმწიფოში შეიძლება სუსტი იმდენად ის შემოიჭრა. ეს პროცესი თანდათანობით გაართულა და გააძლიერა. თან მოსპო ჩვენი კონსტიტუცია, თან გაანადგურა ელიტა და ამაში უნდა შევთანხმდეთ, ვის ვინ მოწონს არ ვიცი, ის იყო საქართველოს ელიტა. შოროპანთან ჩაცხრილეს ელიტა 37 წელში. თუ ვინმე პარტიულ იდეოლოგიას არ ექვემდებარებოდა და განსხვავებულობა ჰქონდა, ჩაცხრილეს. ამიტომ არის, რომ დღევანდელი მწერალთა კავშირის იმ შენობა, სადაც საბჭოთა კავშირის დროს იყო განთავსებული და ხოც ეს შენობა არის, პავლო იაშვილის სისხლი არასოდეს არ შეაშრება, თუ კაცმა თავი მოიკლა.
ეს და ეს იყო ქართველების ერთი ნაწილისთვის სამყარო. საბჭოთა კავშირმა შექმნა იმპერია თლიანად, თვითონვე თავის თავში შექმნა იმპერია და როგორც ყველა იმპერია, ისიც განწირული იყო წასვლისათვის, რომელსაც ხელი ძალიან კარგად შეუწყო იმ პატარა რესპუბლიკებში, რომლებიც ისტორიულად ერები იყვნენ და ჩვენ ერი ვართ, ისტორიული სახელმწიფო ვიყავით და ისტორიული ქვეყანა თავისუფლებისათვის ბრძოლა. აი, ეს არის ის გზა, რომელზეც დღეს საქართველო დგას. უშუალოდ NDI-ის მიერ გამოკითხული. რაც შეეხება NDI-ის კვლევებს, ეს ძალიან მაშინ დაგიწყობ ბატონო ალკამი არ მაქვს ეს პრობლემა. საუბრობს ქალბატონი არის და თქვენც მოგეცათ ბატონო ალეკო, თქვენც მოგეცათ ამისი საშუალება. ბატონო ალეკო, თქვენც მოგეცათ ამისი საშუალება და რაც შეეხება NDI-ის კვლევებს. გითხოვთ და გავაგზავნებთ თუ გინდათ ბატონო, მაგრამ ეს მე პრობლემა არ მაქვს. და გითხოვთ მე მომნახავ იმდენ ინფორმაციას, ვთქვა, რაც შეეხება NDI-ის კვლევებს, ეს ძალიან ისეთი მე ვერც დავადასტურებ ამ კვლევების სისწორეს, ზოგჯერ თუ რამე დადებითი მოხდებათ ხოლმე ადამიანებს ადასტურებენ, რომ ეს ძალიან ძლიერი კვლევებია, თუ რამე მათთვის მიუღებელი ამობენ, რომ უარყოფითია. ჩემი გადასახედიდან, როცა საუბრობენ საბჭოთა კავშირის არსებობაზე, რა თქმა უნდა, მესმის უფროსი თაობის ადამიანებისა, რომელთა აღფრთოვანებაც იყო მეორე მსოფლიო ომის დამთავრების შემდეგ მოგებით გამოწვეული. მესმის სხვადასხვა ეთნოსისა, რომელიც 90-იან წლებში ცუდ სიტუაციაში აღმოჩნდა, მაგრამ თქვენც უნდა გაიგოთ იმ თაობისა და იმ ადამიანებისა, რომელთაც თავისუფლება არჩიეს ერთ სახელმწიფოში სოციალურ დაცვას, რომელთაც თანასწორობა არჩიეს და ისტორიულად ჩვენი გზა გადის ევროპულ ცივილიზაციაზე. ჩვენ ვართ უძველესი ევროპული ერი. NDI-ის კვლევები შესაძლებელია ეს, მაგრამ სხვაობა მაინც არსებობს. კვლევებთან არა მაქვს, მე მაქვს დამოკიდებულება. თქვენ თვითონვე ნახეთ ახალგაზრდების დამოკიდებულება და ყველა სახელმწიფოს მომავალი ახალგაზრდებს უკავშირდება. დიდი მადლობა ქალბატონო არინა, ასეთი ამომწურავი პასუხისთვის. ბატონო ალეკო, თქვენთან მექნება შემდეგი შეკითხვა. საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრე ფაქტობრივად არის რუსეთი, ხომ ასეა. როგორ ფიქრობთ, რამდენად მომგებიანი იქნება საქართველოს და რუსეთის ურთიერთობები, სხვადასხვა მიმართულებით, თუნდაც პოლიტიკური, ეკონომიკური მიმართულებით? თქვენ როგორ ფიქრობთ, საქართველოსთვის, ქვეყნის მომავლისთვის იქნება უფრო მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, მეტი სიკეთის მომტანი რუსეთთან ურთიერთობისთვის თუ მივყვებით იმ კურსს, რომელიც ჩვენ გაცხადებული გვაქვს ევროპისკენ მიმავალ გზას, ანუ რა შემთხვევაში იქნება უფრო მომგებიანი საქართველოსთვის პოლიტიკური მომავალი? ქალბატონო მარინა, პატარა ექსკურსი გააკეთა და ნება მოგეცით, მეც გავაკეთე ექსკურსი. თუ შეიძლება ამ კონკრეტულ თემასთან მიმართებაში ქალბატონო მარინა, ისტორიული ფაქტები მოიყანა, ისტორიული საკმარისად ვისაუბრეთ ისტორიაზე. მეც აუცილებლად უნდა თქვა, საპირისპირო საზოგადოებას არ დაჩეს დაბეჭდება თუ ალიკო რუსულაშვილმა არ იცის თვითონ საქართველოს მე ეს არ მიკადრებია თქვენთვის მე უნდა მომეცეს გამოვავლინო და საზოგადოებას უთხრა ჩემი საქმე. ბატონო ძალიან მოკლედ მაშინ. ძალიან მოკლედ გეტყვით ერთად. ძალიან მოკლედ. 1800 წელი ახსენა და 21 წელი ახსენა ქალბატონო. 1800 არა 21 ვახსენე 1800 არა. 1801 წელს საქართველოში ცხოვრობდა სულ 400,000 კაცი. როგორც დასავლეთში ისე აღმოსავლეთში. თქვენს წელს უკვე პასუხი რეაქციით ყოლდება. ირიბათ, მაგრამ პასუხი. 1801 წელს. იყო ასეთი 1793 წელს უბრალოდ. 1801 წელს საერთოდ რაც მოხდა ეს ბალაბიცის და მიცარიცის ჩაიხედოს ისტორიაში და დაიკითხა. ფაქტია, საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა განადგურების პირას იყო მისული 1801 წელისთვის. როდესაც ეს დახოვლები ლაპარაკობენ ჩვენი ოპონენტები. რომ არა რუსეთი უკვე პასუხობთ. რომ არა რუსეთი საქართველოს გაწერილი იყო განადგურების სათქმის. განადგურებისათვის იყო გაწერილი. ნადგურდებოდა. მეგონი საქართველოში კი არა სოფლიოში არ მოიპოვება ჩახედული კაცი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში რომელიც ადამიანთაყოს ამ ისტორიულ ფაქტს ხო? ფაქტია. ჯიუტია. აქედან გამომდინარე. ეხლა გავიარეთ ჩვენ გარკვეული პერიოდი რუსეთთან ერთად ცხოვრებისა. 400,000 კაციდან 1918 წელს იმპერიულმა რუსეთმა საქართველოს, რეჟიმულ საქართველოს დაუბრუნა 2,400,000 ქართველი. საქართველოში ცხოვრობდა 2,400,000 ქართველი. რეაქციით ამ ციფრებს ყურადღება. შემდეგ აქ ნახსენები იყო 1920 წლის 7 მაისის
ხელშეკრულება. რა პირობებში დაიწყო ეს ხელშეკრულება? ეს ძალიან დიდი თემაა. ამ თემაზე რომ ვილაპარაკოთ, ალბათ ერთი საღამო არ გვაქვს. მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი. წითელმა ბოლშევიკურმა რუსეთმა, რეაქციით ყურადღება. წითელმა ბოლშევიკურმა რუსეთმა კომუნისტურმა აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა 1920 წლის 7 მაისს. აღიარა საქართველოს როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო. გეკითხებით თქვენ. დღეს პატივსცემს ჩვენს დამოუკიდებლობას. არა, ერთი წუთი, შვილო, ისტორიული ფაქტები იყო და ავტო საფირსპირო ხომდა თქვა ის რაც სიმართლე იყო. ის კი არა რომ ყურის მოწრეულ და იძულებული ხარ შენ რაღაცების გამო ისტორიული ფაქტები დაამახინჯო. აღიარა. არა, სპიროთ, როგორი ჩინო ოპონენტი დაამახინჯო. არ დამახინჯებია ფაქტები ისტორია. 1920 წლის 7 მაისს წითელმა ბოლშევიკურმა რუსეთმა აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა. არავითარი მენშევიკური თავრობა არ იქნებოდა მიღებული ერთა ლიგის შემადგენლობაში, რომ ეს არ მომხდარიყო. აქედან ფაქტია. წითელი ბოლშევიკური რუსეთი თავისი არსებობის საწყის ეტაპზე არ იყო მტრულად განწყობილი საქართველოს მიმართ. არ იყო განწყობილი მის დასაპყრობად. რამახაბაში ამ მეთოდობაში. რუსეთის ბოლშევიკურმა მთავრობამ უთხრა საქართველოს მენშევიკურ მთავრობას, რომ იყავით ჭკუით. აი როგორც დღეს გვარიგებს რუსეთი ჭკუას და გვეუბნება, რომ იყავით ჭკუით, ისე იყო 1920 წელსაც და რა იყო მხედველობაში. რომ არ უნდა ყოფილიყო მტრულად განწყობილი სახელმწიფოების არსებობის შეერაღებული ძალების არსებობა საქართველოს ტერიტორიაზე. რა გააკეთა მენშევიკურმა მთავრობამ? აღიერების შემდეგ წავიდა და გაგანია სამოქალაქო ომი იყო რუსეთში იმ დროს და წავიდა დელიკინთან სოჩაში ჩაიყვანა ჩვენი ქართველი გენერლები და შეერაღებული ძალები და დელიკის შეხვდა და დელიკის ამარაგებდა რუსეთის წინააღმდეგ. სამოქალაქო ომში იღებდა მონაწილეობას მენშევიკური მთავრობა. ეხლა რაც შეეხება აქ სოციალურ დაცვაზე იყო ლაპარაკი. მოსახლეობაზე იყო ლაპარაკი. აი დღევანდელი მივედი. ავა თუ კარგად, აქ მეორე მსოფლიო ომი იყო ნახსენები. ძალიან დიდი ვალდობა რომ კეთილად მოიხსენიეთ და ეპიტეტები დარჩიან კიდე კარგი ეს გამარჯვება და რაც შეეხება დღევანდელობას მე არ მეგულება დღეს საქართველოში ადამიანი მე მაპატიეთ ამ გამოთქვისათვის ნორმალურად მოაზროვნე არაფერზე დამოკიდებული და თავისუფლად აზროვნებაში ყოფი ადამიანი რომელიც იმას იტყვის რომ საბჭოთა კავშირის დროს საქართველოს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა იყო ციხე რომ ეს იყო გენერლებისა და პოლკების ასე ვთქვათ სახეობა. ქალბატონო არის. ნამესნიკის ინსტიტუტი ჰქონდა მაშინ საბჭოთა კავშირი და საქართველოში ყველა მეორე პირი იყო ნამესნიკი. ეს ისტორია. ერთი წუთი. მაპატიე ქალბატონო საბჭოთა დიქტატურა იყო და ჯარისკაცები და მოსახლეობა მარშით დადიოდნენ. ერთი გამაგებინეთ გორში სად დავდიოდით, ან სად დავდიოდით თქვენ თვითონ მარშით სამხედროები ძალები და ასე შემდეგ. არ შეიძლება. ისეთი რაღაცა უნდა თქვა, რაც ცოტა სიმართლესთან ახლოს. ბატონო ალეკო, დღევანდელ სიტუაციაში არ მაძლევს საშუალებას რომ წარსულზე ვისაუბროთ, მაგრამ ერთი გარკვეულება იცოდეს რომ წარსული მომავალი გულაგი რა იყო ბატონო ალექსანდრე, აი ეს თქვა გულაგის ციხე რა იყო. არა, თქვენ რახან თქვით ესე არ დადიოდნენ გულაგი რა იყო. თუ შეიძლება კონკრეტულად ციხე ბატონო ალეკო, ამერიკის შეერთებული შტატების დღეს აქვს კუბის ტერიტორიაზე უსაზიზრესი ციხე. რომელიც კაციშვილმა არის ეს კაცობრიობის არც ერთმა ფენის წარმომადგენლება რა ხდება იქ? თქვენამდე მოვიდა ბატონო ალეკო და იმათ არ უციან ლაპარაკეთ. ისეთი გამონათქვისა ციხე ხომ მოვიდა ციხის ამბავი. თქვენამდე ესე იგი არსებობს ხო? კიდევ ეს მეორე. ეს როცა მოვიდა მაშინ როდესაც საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი, მაგრამ მანამდე ხო არ არიცოდა. დღეს რა ხდება პოლონეთში იცით? არ იცით. ანალოგიური ციხეებია. ბატონო ალეკო, რა ხდება საკითხებზე? პოლონეთმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ გამოშულიყო ვარშავის ხელშეკრულებიდან და ისე ყოფილიყო დამოუკიდებელი სახელმწიფო. საბჭოთა საქართველოს დღევანდელ სიტუაციაში 1990 წლისთვის, ხო? საბჭოთა საქართველოს იმ წყობილებამ, რომელშიც ცხოვრობდა ხალხი, როგორ ცხოვრობდა, რანაირად ცხოვრობდა. თქვენ უნდა შეგახსენოთ, იძულებული ვარ შეგახსენოთ. უფასო იყოს სწავლება. აი ბავშვებს მინდა შევახსენო, რომლებიც თქვენ ტელევიზიით გამოიყვანეთ. უფასო იყოს სწავლება. უფასო იყოს სამედიცინო მომსახურება. უფასო იყოს შრომა. შრომა რა გაგებით, რომ აუცილებლად უზრუნველყოფილი ყოფილიყო შრომითი დასაქმებით სამკურნალო. აქ არიან ქალბატონო მარინა თქვა, სახლებს არ იგებოდა, ისეთი სახლი არ იყო, როგორი სახლი არ იყო. ექსპერტები არ მიხმარია, მაშინ ყოფნა. მამაჩეს სტალინის პროსპექტზე გამოუყვეს
სამოთახიანი ბინა და მეგობრები წვრილად ცხოვრობ. დღეს უკვე რამდენი 10 წელია იქავა. ბატონო, აქედან გამომდინარე, ერთი წუთი ბაბათეშვილო რაღაც თემას ვეხებით საბჭოთა კავშირზე, ამიტომ ნება მომეცით რომ მომალაპარაკეთ. ის ხარ დაგამოვა. ბინებს აძლევდნენ უფასოდ. უმაღლეს სასწავლებლებს, როდესაც დაამთავრებდა ახალგაზრდა კაცი, რექტორთან სპეციალური კომისია იყო შექმნილი და ანაწილებდნენ სამუშაოზე. გარანტირებული ჰქონდა თითოეულ სტუდენტს სამუშაო ადგილი. ეს არის ძალიან მოკლე ჩამონათვალი იმისა, რაც სიკეთეების არსებობდა. მე აღარ ვლაპარაკობ სანატორიუმების, პირველთა ბანაკების, საბრძოლებზე დასვენების იმის. ბატონო ალექსანდრე, დამეთანხმეთ რომ ბოლჯომის სანატორიუმში ძალიან იშვიათად ხდებოდნენ ჩვეულებრივი ადამიანები. მამაჩემი იყო ექსკავატორის მემანქანე, დედაჩემი იყო ეხლა მაშინდელი პარიკმახერი, დევალდელი რა სტილისტი, ხო? ასე ქვია მას. და მე არ დავკრები არც სანატორიუმი, არც პირველთა ბანაკი. ბატონო ალიკო, რუსეთი ოკუპაცია. ყველაზე თავარი გითხრათ, ყველაზე თავარი. 1000 როდესაც ვიარ გამსახურდია, გაიმარჯვა არჩევნებში. იმ პერიოდისათვის ყველაზე თავარი ეს მინდა ახალგაზრდებმა იცოდეთ, რაც დღეს ძალიან აქტუალურია. საქართველოში ცხოვრობდა 5,700,000 ადამიანი. 5,700,000 ადამიანი. 700,000 ადამიანი. ეს პატიცებული ვიარ გამსახურდიას გადააბარეს კომუნისტები. დღეს საქართველოში ცხოვრობს 3,500,000 კაცი. მე თქვენ გეკითხებით, როდესაც კითხვის ნიშნით თქვენ შაყენებთ იმას, რომ საბჭოთა კავშირი უნდა დანგრეულიყო, ესე დიდ კრეხელობად მიმაჩნია. რატომ იცით? ადამიანები რომელსაც იცი რომ 2,200,000-ზე მეტი ადამიანი საქართველოსთან არის გახიზნული და დაკარგული ფაქტურად საქართველოსთვის, ხო? თუ შენ სამშობლოზე ქვეყანაზე გული გტკივა და მონდომებული ხარ იმისათვის რომ ხვალინდელი დღე ჩვენ ქვეყანაში იყოს გამრავლების, გაფურჩხვის და ასე შემდეგ, ხო? მაშინ როგორ გიბრუნდება ენა და იძახე იმას რომ საბჭოთა კავშირის დანგრევა იყო სამართლიანი. აი გეკითხებით. მიპასუხეთ შვილო. აქედან გამომდინარე, შეიძლება მარტო ჩვენ ქალაქში, მარტო ჩვენ ქალაქში. თუ შეიძლება. არა, ჩვენ საბჭოთა კავშირის დანგრევაზე ვლაპარაკობ. ეს დიდი თემაა. ამიტომ ნებობებს თქვა. 70-წლიანი თემა და ყველაზე ხანმოკლე იმპერია იყო იმპერიათა შორის საბჭოთა კავშირი. ეს ტრაგედია არის. ეს ფაქტის ახეზია. რაც მოხდა. ეს იყო სოფლიო მასშტაბის ღალატი. აქედან მაგაზე თუ საინტერესო თემა გამოვყოთ ეს თემა და დავჭერთ სადაც კიდე იქ ვიკამათოთ. აქედან გამომდინარე, მე კიდევ ერთხელ გიმეორებ. ძალიან გთხოვთ, ძალიან ხილად იყავით. რაც მოხდა. წარსულს პატივი უნდა ვცეთ. მოდი აქედან ამოვიდეთ. პოლოტების იმპერია, აი ადამიანები, ჯარისკაცები დადიოდნენ, მარშით დადიოდნენ, ამას აკეთებდნენ, აი გულაგი და აი 37 წელი ვერ დამისახელებს სახელმწიფო და განვითარების ისტორიაში ქალბატონო ვარინა ეს თქვენ იცით, მაგრამ არ საუბრობ, რომ ძალადობას ადგილი არ ჰქონოდა. შუა საუკუნეებში თქვენ აი ქებული ევროპელები ადამიანებს კოცონზე წავდნენ, ინკვიზიცია ხომ გაგიგიათ. რა ვქნათ ახლა, რატომ ველაპარაკებით? ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ატომური ბომბა თანამედროვე ალექსანდრე ატომური ბომბი ამერიკის შეერთებულმა ნაკებმა ეგრესებულ დემოკრატია იმ საბჭოთა კავშირმა ჩეხეთში და უნგრეთში სისხლის ზღვა დაატრიალა და ოკეანე დაატრიალა იმ ხალხებთან იმ საბჭოთა კავშირმა 9 აპრილი დაატრიალა ეს ხო ფაქტია როგორ არ დაატრიალა 9 აპრილი ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთი ჩეხეთში და იქ რაც მოხდა ეს იყო პატარა ლოკალური აჯანყება. გაუქმება ჰქონდა იმ სხვა სახელმწიფოთა შენმა ნაკებმა სააკაშვილმა. ეპიზოდი ბაბატია რა. ეპიზოდი. 7 ნოემბერი. შეეხარჩენი ბატონი 26 მაისი. რა რიცხვები ჩამოგიტოვო. ამ პატარა საქართველოში რა იყო იმისა საჭიროება მოითხოვდა რომ ასეთი სისასტიკე გამოიჩინა. კი თქვენ 4-5 წლის წინ აქ იყო ლაპარაკი იდეოლოგიაზე, აქ იყო სახელმწიფოთა შორის პირველი რასაც გეტყვით, მე იძულებული ვარ რომ ჩავერიო, იმიტომ ჩემი სიმშვიდე ცოტათი დავარღვიო. პირველი ზვიად გამსახურდია ღირსეულად ქართველმა ხალხმა მოიგო პირველი მრავალპარტიული არჩევნები მე-20 საუკუნის მიწურულს, ვის მოგწონდა, ვის არა რეალობაა ესეთი. და ის არჩევნები იყო სხვათა შორის ღირსეულად ჩატარებული ყოველგვარი გაყალბებების გარეშე. ქართველმა ხალხმა. როგორ გიგადებ? ქართველმა ხალხმა. კომუნისტები და რედიტოდი ქალბატონო არის. თუ შეიძლება მე გავამგზავნებ საუბარს. რა უნდა გაკეთოს? ასაზოგადოება შეკაც შეცდომაში. ისტორია ვერ შევიყვა შესწორება ისტორიული ფაქტია. ვერ შევიყვა თამაში შეცდომაში. პირველ არჩევნებში თქვენაცაც საუბრობთ, მე გახდით
გორის ცენტრალური საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე. ყოწე კატეგორია იყო მაშინ თავმჯდომარე. მე ძალიან კარგად ვიცი ის მითითებები, ის დავალებები, რასაც ჩვენ ვიღებდით პარტიის საქალაქო კომიტეტში, რომ ყველა ვერი უნდა გამოკეთებინა კომუნისტებს, რომ ხელი შემეწყო არჩევნების დემოკრატიული სტილის ჩატარებაში. ეს იყო კომუნისტური პარტიის დიდი დამსახურება, რომ თქვენ ამას ვერავინ ვერ შეძლებდა რომ შეეჩერებინა ეროვნული ძალების მოსვლა ხელისუფლებაში. ვერავინ რამდენი ჩამნა მოიცადეთ ვერ შეეჩერებდით ახლა. კომუნისტური პარტია არჩევნები არ ჩატარდა. უკაცრავად ამ გადაცემაში მინდა კიდევ რამდენიმე ის კომუნისტური პარტია, რომელმაც სისხლის ზღვა დაატრიალა საქართველოში 9 aprilს. როგორც ხარ, ვინ დაატრიალა სისხლის? კომუნისტურმა პარტიამ. 26 გეთახმებით 26 მაისს 7 ნოემბერს 26 მაისს გეთახმებით რომ სახელმწიფო ხელისუფლება შეცდა რაც გააკეთა ხალხისიდან. ეს არანაკლები თქვენ განსხვავებული აზრით არ მაქვს. პირიქით ამაზე ხშირად გამოსულა. შეიძლება არის ის მაბათია გოდიშ გიქნი 9 აპრილი აი საზოგადოება გვისმენს და გვიყურებს 9 აპრილი და საერთოდ 1995 წლიდან მოყოლებული საბჭოთა კავშირში მიდიარე პროცესებს ხელს უწყობდა რომ დაგრეული იყო და ღალატის სახით ჩანერგილი იყვნენ ადამიანები საბჭოთა სახელმწიფოს ხელისუფლებაში ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატების დამსახურება და დიდი როლი 9 აპრილის მოწყობაში ამაზე დღეს შეიძლება გაგეცილოთ ირონია შეიძლება შეინახეთ რა თქვენთვის 20-30 წლის შემდეგ ყველაფერი იქნება ნათელი. რომ იქ საბჭოთა ხელისუფლება არ იყო დაინტერესებული 9 აპრილის ტრაგედიით. იქ იყო დაინტერესებული ის სახელმწიფო, რომელსაც სურდა საბჭოთა კავშირის დანგრევა. ასეთი სახელმწიფო იყო ამერიკის შეერთებული შტატები. ამერიკის შეერთებული შტატები არის პარტნიორი სახელმწიფო, რომელმაც ხელი შეუწყო საქართველოს წინსვლას სამხედრო კუთხიდან. ამის სამხედრო კუთხით 2008 წელი მითხარით, აბა ქალბატონო ვარინა. უკაცრავად 2008 ტანკებით რუსეთი შემოვიდა. რუსეთმა ოკუპაცია ჩაატარა. 20%-ზე მეტი მიიღისა. სხვათა შორის ევროპამ და ამერიკამ შეაჩერა ეს პროცესი. გარკვეული პოლიტიკაში ასე უსწრაფ არ ხდება ვიღაცამ ტანკები და ერთმანეთი გადმოისროლა. ბატონო ალეკო, თქვენთან სიცოცხლე შეიძლება ესეთი ქართული გამონათქვამი არსებობს. 2008-ზე როგორ ვხედავთ იმას თქვათ რომ საქართველოს დაიცვა იმან ამერიკამ და გერმანიამ. როგორ შეიძლება თქვა 2008 წელს რუსეთმა არ გადმოლახა საქართველოს საზღვრებს და არ შემოიჭრა და არ დაატრიალა სისხლს არ ვიტყვით ამას. მომეცით კითხვების დასმის უკაცრავად. ბატონო ალეკო, კითხვა მაქვს თქვენთან ასეთი, ამავე თემას გავაგრძელებ და გითხავთ ძალიან მოკლედ, ძალიან პატარა კითხვას დავსვამ. და მინდა რომ ასევე მოკლედ მიპასუხოთ. რუსეთი არის თუ არა ოკუპანტი? რუსეთი ამ შემთხვევაში არის ძალით ოკუპანტი. ძალით ოკუპანტი. ჩვენ ვაიზმულებთ რუსეთი. რით? ამერიკის შეერთებული შტატების გარკვეული ხელისუფლებაში არსებული პერიოდში არსებული პიროვნებების წაკაზებით. მიხეილ სააკაშვილი წამოიღო დიდ, ასე ვთქვათ, ავანტურაზე, დიდ ავანტურაზე, გააკეთა ის, რაც არ უნდა გაიკეთებინა. ხელი აიღო და დახოცა რუსეთის მშვიდობის ყოფილი ჯარისკაცები, რუსეთის მოქალაქეები დახოცა. ვინ შემოიჭრა საქართველოს და საქართველოს ხელისუფლებას? დღეს ჩვენ რო გქონდეს საშუალება იმისა, რომ დავიცვათ ჩვენი ჯარისკაცები იქ, სადაც დღეს ომობენ და ბრძოლობენ, ხო? ამას აუცილებლად გავაკეთებთ ქართველები. ასე გააკეთეს რუსებმა. დაუყოცეს ჯარისკაცები და ისინი იძულებულები შეიქმნენ, რომ შემოსულებდნენ და დაეცვათ თავიანთი. ბატონო ალეკო, შეიძლება ომი საქართველოს დაიწყო ამის თქმა გინდა? ომი საქართველოს კი არ დაიწყო, მიხეილ სააკაშვილმა დაიწყო. და ძმამა მერაგიშვილმა და ასე შემდეგ. შეიძლება პასუხი გავცე შეიძლება. ჩვენთვის ყოველთვის კატეგორიულად პირველად ვინ გაისროლა, ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე სამხედრო არ მარა. კატეგორიულად პირველად სააკაშვილმა არ ვარ სამხედრო სააკაშვილმა ჩემი გადასახედან არაერთხელ მითხრას და ყოველთვის ვამბობ. რუსეთმა ომი დაიწყო. თვითონ რუსეთი არ უარყოფს ბატონო ალექსანდრე ამას და თქვენ რატო უარყოფთ? რუსეთის პირველი პირი, რუსეთის პრეზიდენტის ხალხით ხშირად მოუხმობს ხოლმე და მე სისტემატურად ვცდილობ რომ გავერკვე ხოლმე ამ ლაბირინთებში რაც არის და მტრისენა კარგად უნდა იცოდე. მე ვთვლი დღევანდელი რუსეთი ჩვენი მტერია და ოკუპანტია. თუმცა ის ისტორიულად ჩვენი მეზობელი სახელმწიფო ვერ ჩვენ გადავიდგმებთ როგორც არ უნდა უნდოდეს და ვეცბათ. პირველი პირი პრეზიდენტის სახით ხშირად აცხადებს რომ 3 წელი ამზადებდნენ ამ პროცესს რომ რამენაირი პროვოცირება გაეკეთებინა და პატარა ერში ამისი პროვოცირება შეიძლება მოხდეს. რაც გინდა თქვით ეს არის და მოხდა ეს რას ლაპარაკობ? ქალბატონო არის. ეს შეიძლება საზოგადოებაში ხარაგაც. ბატონო ალეკო, კარგი იქნება ამ მასალას
ჟურნალებს ამოვჭრი და ვაჩვენეს ხოლმე ტელევიზიით. ვალაპარაკებთ აქ მოწოულ სტუმარს, ხო? ეს არის დიდი შეცდომა. არსად არაფერი არ ვთქვამთ რუსეთის ხელისუფლებას. ერთადერთი რაც თქვა მედვედევმა გავის გამოსვლაში თქვა რომ ჩვენ იძულებულები ვიყავით, მე კი არ ვიცავ ეხლა მედვედევს ამ ფუძეს. მე ჩემი სამშობლოს პატრიოტი ვარ, მაგრამ ისტორიული ფაქტი არის ფაქტი. მიხეილ სააკაშვილმა თავის გამოსვლებში მრავალჯერ თქვა რომ ომი დაიწყო 7 ნოემბერს ღამის 11 საათზე გავეცი ბრძანება ცხინვალის დაბომბვისა. ბატონო ალექსანდრე, ხელისუფლებები მიდიან და მოდიან. საქართველოს მიმართ რუსეთმა ჩაიდინა არაერთი აგრესია, მათ შორის გრძელდება მცოცავი ოკუპაცია. და ვერ ვარყოფ თქვენ ამას. არა, ერთი წუთი კაცო. მე გელაპარაკებით იმაზე, რასაც ატყუებთ საზოგადოებას. არასოდეს არ აი ეხლა ვისმენთ ჩვენ ის ადამიანები, ვინც აი ხელოვნური საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე ცხოვრობენ და მათ თან როგორ ვასწრებ, გადაყავთ თუ არა ამ მიწებიდან ადამიანები, იტაცებენ თუ არა, აბრუნებენ, მაგრამ ესეშია. რამდენი ადამიანია გადაყვანილი? ადამიანები დავსოთი, ეს დემაგოგია ეს. რაც გინდა ბატონო ალექსანდრე ისტორიული ფაქტების თავდაყირა დაყენება. ეხლა რაც შეეხება მცოცავ ოკუპაციას. კი, როგორც ქართულთას ძალიან არ მომწონს, რომ ეს საზღვარი გადის არ. ძალიან არ მომეწონა ის, რომ ჩატარდა უკანასკნელი არჩევნები და სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ რესპუბლიკას ეწოდა ალანი. არ მომწონს ეს, აი მე გასაგონად ვიძახე ყველას. ძალიან არ მომწონს. მაგრამ ურთიერთობებში კონფლიქტში არსებობს ორი მხარე. ერთი და მეორე. ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში ერთი მხარე, ამიტომ ჩვენ ვალდებულები ვართ, თუ ჩვენ ვაღიარებთ იმას, რომ ეს ომი ჩვენ წავაგეთ დაგვამარცხა რუსეთმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დადგინდა ის საზღვრები, რასაც ევროპას არ უარყოფს და ამერიკას არ უარყოფს და იძახის, რომ ეს ხაზი სამართლიანი თუ უსამართლო მაინც უნდა არსებობდეს თურმე, ამას ამბობს ამერიკა და დასავლეთი როგორც გამყოფი ხაზი უნდა არსებობდეს ამას ამბობს? აბა როგორ არ ამბობს კაცო? კიდევ იძახიან ამას, რომ საზღვრები მიხეილ სააკაშვილი ხა ძალიან შორს აგვიყვანს, ბაზისურელებს გააკეთა, გასაგებია და დახურვების შემდეგ აღადგინა და ასე. არა, ამერიკა შეეძლება. ეპიზოდი შვილო რა. საქმე უნდა თქვა ბოლომდე, სიმართლე უნდა იყოს. ეს გამყოფ ხაზს აღიარებს არა მარტო რუსეთი, არამედ აღიარებს ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთის სახელმწიფოები. ამიტომ ჩვენც ვაღიარებთ მეტნაკლებად. მოგებული არასასიამოვნოა ჩვენთვის, მაგრამ მეტნაკლებად იძულებულები ვართ, როცა მოგერება ვიღაცა უნდა თავი დაუყანო. აქედან რაღაც პარამეტრი უნდა გააკეთო. ამიტომ ეს საზღვარი ვარცების გადატანა არის. ეპიზოდი. აი ეს საზღვარი თქვენმა დასავლეთმა უკარნახა მიხეილ სააკაშვილს და ეს საზღვარი გააკეთებინა და აღიარებინა. ამიტომ შენ როგორც მასხორებელი იქ ხო მე აუგად კი არ მოვიხსენებ და კი არ საყოველო, მაგრამ რა ვქნა ცხოვრება ასეთია. გადაგიცდება კაც ფეხი. იქით აქეთ ჩვენ ვერ ვიცავთ ჩვენ პერიმეტრს, ხო ისინი იცავენ. ამიტომ იქიდან რომ გადმოდიან აქეთ ჩვენ მას ვერ ვაკეთებთ. მე არ მახსოვდება რომ იქიდან გადმოსული ადამიანი ჩვენ დაგვეყარებინოს და გვეთქვას რომ აი ეს დააშავა. აქედან გადასულები კიდე კავდებიან, იმიტომ რომ ჯერები ჩვენი ევროპელი მეგობრების და პატრიოტი ამხანაგების და ბატონების მიერ დაწესებული ხაზ აღგოს იქ მაცხოვრებელი ადამიანის სამყარო. ერთი წუთით. ბოდიში ბატონო ალექსანდრე, ბოდიში მოგითხოთ, როგორც ჩემზე უფროს ადამიანს, შედარებით უფროს ადამიანს, მაგრამ გეტყვით. საქართველოს ცნობილია გაეროს წევრობის შემდეგ გაეროს მიერ აღიარებულ საზღვრებში, რომლის დამფუძნებელი არის თქვენთვის მისაღები რუსეთი და ვალდებულია ის წესი და ჩემთვის მისაღები არის ჩემი საქართველო. ეს გასაგებია. საქართველოს ვინც დაუბრუნებს 2.200.000 ადამიანს, იმას ვენაცვალე იმ სახელმწიფოს მე. ვინც დაუბრუნებს და ვინც ქალბატონო არინა, შენი ჭირიმე. შენ თუ გააგრძელებ ამ საქმიანობაზე 2.200.000 ქართველს არ დააბრუნებს საქართველოში, იცოდე, თუ ცოცხლები დავშევით, მოგიყვათ ამ ტელევიზიაში და პასუხს გაგებინებ, იცოდე. საქართველოში დაბრუნდებიან, ეს როგორც მოვა, როცა საქართველოში დაბრუნდებიან თავისივე მოკალათები. თუ შეიძლება დაბრუნდებიან 2.200.000 ქართველი გააძევეთ საქართველოდან. გეყოფა, დაამთავრეთ. შეურაცხყოფელია ეს ტერმინები, მაგრამ მაინც თავარი უნდა თქვა, რაც შეეხება გაეროს აღიარებული საზღვრები დაარღვია რუსეთმა, რომ დაიწყო საქართველოს ხელმეორედ ოკუპაცია. გრძელდება მცოცავი ოკუპაცია და ანექსია. ამას ერთვის სახნავს ათესი მიწებიდან, თავისი ადგილ-მამულებიდან გადაყვანა ადამიანებისა, რომელსაც აბრუნებენ. ამას ერთვის შემოჭრილი მანქანიდან 80-ზე სიკვდილი. აფხაზეთში როგორ შეიძლება ადამიანის სიკვდილზე ესე ვილაპარაკოთ? ეს არის რუსეთის რეალიზაცია. ახალი ვილაპარაკოთ, ხალხი დღეზე ვილაპარაკოთ. როგორ უნდა მოვიდეთ ქართველები, როგორ უნდა გავუვიდეთ? თქვენ
საშუალებას რომ სხვა თემებზეც ქონდეს იყო თუ არ იყო და ესე და ისე და ასე შემდეგ გაზეპირებული ფრაზები აი დაივალე მივცეთ საშუალება გამიცეთ დააფიქსიროს გასაგებია მაგრამ ეს არის მისი აზრი და უნდა შესაძლებელია მოგისმენთ გითხრათ ისტორიული საზღვრები აღადგინა არა რუსეთმა არამედ აღადგინა ის საზღვრები რომელიც არსებობდა საბჭოთა პერიოდში აღადგინა მიხეილ სააკაშვილმა როდესაც შექმნა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობა საქართველოს ტერიტორიაზე და იმ საზღვრებში მოაქცია რომელიც საზღვრებიც იყო სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ოლქი მე გეტყვით რომ ჩემი გადასახებდნენ ეს პოლიტიკური მიდგომა არასაკმარის და არასწორი მიმართულებით ეს იმას ანიშნავს რომ ხო სახელმწიფო შემოიჭრათ ოჯახში რომ რაღაცა ოთახის გადაღება ადგილებას მოახდეთ ამიტომ თქვენი მეზობელი მას შემოიჭრა და ის ოთახი წაგასვა და სახს ჩამოაწალო ესია სახელმწიფო როდესაც საუბრობ ლაპარაკობთ იმას რომ რუსეთმა დაარღვია მიხეილ სააკაშვილმა თავისი მთავრობით კიდევ ერთხელ გიმეორებთ თუ არ გაიგეთ მაშინ კიდე აგეცნით როდესაც მოახდინა საბიტო მიხეილ სააკაშვილი ხელისუფლებაში როცა აფხაზეთი დავკარგეთ შევაგნაძე იყო მაშინ ხელისუფლებაში 30 წლიანი მმართველობით დაიკარგა ამხელა ტერიტორია აფხაზეთი ზვიად გამსახურდია თუ დავკარგეთ ოსეთი შევაგნაძის დროს დავკარგეთ აფხაზეთი მიხეილ სააკაშვილმა ისე გააკეთა რომ აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი დაგვაკარგინეს საშვილიშვილი და თქვენი მოწონებული თქვენი საერთო მოწონებული რუსეთი ესე ვთქვათ რასაკეთებს ის ხო თქვენ ხომ ამბობთ რომ რუსეთი არა ჩვენი მეგობა არ არის ბატონო ჩვენი მეგობა ახლანდელი რუსეთი ჩვენი მტერია ეს არის რეალობა ერთი წუთით აქ ერთ სახად და ერთ მნიშვნელოვნად ამას ვერ იტყვი იმიტომ რომ ჩვენს მიერ ჩადენილმა შეცდომებმა იძულებული გახადა გარკვეული სახელმწიფოები რომ ეღიარებინათ ის საზღვრები რომელიც დღეს სამწუხაროდ არსებობს საქართველოში. ვინ ვანუატუს აღიარა? აფხაზეთი ვანუატუს აღიარა, ეს არის აღიარება ბატონო ალექსანდრე. თქვენი ადამიანი თulis რომ ვანუატუს აღიარა აფხაზეთი. ვანუატუში და უთხარი შენ არ ხარ ვანუატუ. ამის ვანუატუ აი ამიტომ თუ შეიძლება გადაგრძელოთ ამ თემას და მე შევაწყობა საღვაყენე ვანუატუს ეს არის აღიარება ესეთი. მეორეც ლუქსემბურგი არსებობს ევროპაში ქვეყანა სულ რაღაც 20 და 25000 მაცხოვრებელი ყავს ხო? მე რა. გაეროსებია, ახლა ლუქსემბურგმა თუ აღიაროს, იმასაც გაბედავდა ევროპა. აი ამიტომ იყო. აი ევროპა ნუ არ არის იტო ბედავ. ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორმა ამიტომ ასეთი დოკუმენტი შეექმნა ამერიკელ ხალხს და ამერიკულ მთავრობას, რომელსაც 50-მა დეპუტატმა მიმართა და შეიქმნა ვინც დაეხმარება აი ამ ოკუპირებულს და ვინც აქეთკენ ნაბიჯგად ადგას, მის მიმართ ამერიკა ახორციელებს ეკონომიკურ საქციელებს. არ არის გვიანი დრო მომა და აჩვენებს საქართველოს გაერთიანება თვითონ რუსეთია წარმავალი როგორც სუპერ სახელმწიფო და როგორც დიდი სახელმწიფო ნამდვილად იყო საბჭოთა კავშირი დიდი სახელმწიფო და რუსეთი თუ წარმავალია იცოდე დაიხსომე კარგად წარმავალია კი წარმავალი ხო ხო იცოდი მაგრამ კი მე არ გეუბნებთ ერთ დღეში ერთ დღეში და ერთ კვირაში მაგრამ ის წარმავალია ის 300 წლის მოგონებას თუ გავითვალისწინებთ ისტორიულ ფაქტებს თუ გავითვალისწინებთ რამდენჯერაც რუსეთმა წაიბორძიკა, იმდენჯერ წაიბორძიკა საქართველოს. აქედან გამომდინარე, შენ მოგწონს, არ მოგწონს, ვიღაცას მოსწონს, არ მოსწონს, ჩვენი ბედი და ყალიბერი და დამოკიდებულია რუსეთთან ურთიერთობაზე. ჩვენ არაფერი გვაერთიანებს წინდათ რუსულ კულტურასთან. არაფერი, მე შემთხვევით კი არ მახსენებ 2.200.000 ქართველი. დავკარგეთ. ვისთვისაც ძვირფასია თითოეული ქართველი, თუ ძვირფასია თქვენთვის ეს ყველაფერი, მე კიდევ არ მაქვს საშუალება ჩამოთვალო რა დავკარგეთ. რაზე გვაქმნიდეს უარი და რა მოგველოდება მომავალში. როდესაც თქვენ როგორ გედავთ? საბჭოთა კავშირის დროს ერთი გოჯი ქართული მიწა არ იქნა გავიგებთ. თქვენ როგორ გედავთ? დღეს მე მეუბნებით იმას რომ საქართველოში საბჭოთა კავშირის დროს უფრო ცუდი იყო ვიდრე ახი, ნუხი, ზაქათალა, ვიდან მოაჩინა ამჟამინდელი სოჭის მიმდებარე ტერიტორია რუსეთის საზღვრებში. ვინ ბატონო ალექსანდრე? აი მე ისტორიაც არ ასწავლია და დადგინდა თქვით ეს არის რეალობა. ეს არის რეალობა. ელემენტარული საკითხები. ელემენტარული. ორჯონი კიდევ დაუწმო ისე სადისინო. ანუ თქვი ბარეო. ასე მარტივად არ უჩქენით. ეს იყო არავითარი, გენეცო, ეს იყო სოფლიო გადანაწილების კურსი.
ქალაქ საქართველოს ტერიტორია ლორე ხო გაგიგონია? ისტორიული ლორე ხო გაგიგონია? სომხებსა და ქართველებს შორის მოხდა ომი. ერთკვირიანი, ორკვირიანი ომი გახდა. ეს იცი, მაგრამ არ იცი. ორკვირიანი ომის დროს გაიმარჯვეს ქართველებმა. ცოტა ხანი მოხდა რომ შევსულიყავით ერევანში. მაგრამ ამ დროს რა გააკეთა ინგლისმა? თუ არ იცით, მაშინ არ უნდა ელაპარაკოთ. ინგლისმა სასწრაფოდ დაურეკა ჟორდანიას, დაუკავშირდა და სატელეფონო კავშირი მორზე სამბანი იყო მემგორი და დარეკა შეიძლება. ხო, მორზე იყო და მორზე სამბანის მეშვეობით დაუკავშირდა. ესე იყო ნამდვილად. ახლა მე მობილური ხარ მიხსენებია. აქედან ინტერნეტი. აქედან გამომდინარე დაუკავშირდა და სასტიკად მოსთხოვა რომ სასწრაფოდ ქართული ჯარი უნდა გამოვიდეს სომხეთის ტერიტორიიდან. და როდესაც ჟორდანიას ჰქონდა ლაპარაკი იმასთან დაკავშირებით რომ ლორეს ტერიტორიას დაიკავებდა ქართული ჯარი, სამწუხარო და საუბედრო თქვენმა ნაკებმა ინგლისმა კატეგორიული უარი განაცხადა ლორე აჩუქა სომხებს. ეს ლორე. ეხლა ჩვენი მსმენელის გასარკვევი იყო ეს ვიტყვი, სამი მიმართულებით იყო საფრანგეთიდან, იყო გერმანიიდან და იყო ინგლისიდან. ბოლომდე რაც კი შეიძლებოდა მაქსიმალურად გერმანელები რჩებოდნენ საქართველოს. უბრალოდ იმჟამინდელმა გერმანიის სიტუაციამ გამოიწვია ამ ადამიანების და ამ ჯარის ეხლა ეს დოკუმენტებია ბატონო ალექსანდრე გაიცეხა რაც გინდა თქვა ეს კომუნისტებს გინდოდათ დაგეხიათ, დაგეწვათ. ილია 37 წლამდე ერის მართლა მამამ ტრად გამოაცხადა. ეხლა ამ სხვა დოკუმენტებზე კომუნისტებს მე არ გეუბნებით თქვენ. საბჭოთა იმპერია მილია გამოაცხადა ერის მტრად 1937 წლამდე. 1944 წელს დააპატიმრეს ბერბიჭაშვილი. ეს არის 44-ში არ დააპატიმრეს. 41-ში 42-ში დააპატიმრეს. 42-ში მოდი დახვრიტეს, მაგრამ ეს იყო ის პროცესები. რა პროცესები? რა შეშე ტერიტორიული განაწილება ილია ჭავჭავაძე და ბერბიჭაშვილი. შუაშია. იმიტომ რომ საბჭოთა კავშირი ვერ იტანდა მცირე ერებს, ქონდა თავისი კულტურა და თავისი ერის კაცები ყოლოდა. ზაკატალა. მე კი არ უნდა მითხრათ, აი გვისმეს ჩვენელი და შენატყუებს საზოგადოება, შენუთხარი ტყუილი და ამიტომ გეუბნები ზაკატალას საზოგადოებას. ბატონო, სიტყვა ტყუილს რო იხმარებ, ეს იმას ანიშნავს, რომ ტყუილი ეს ისტორიული ფაქტებია. თქვენ გადაამოწმოთ მე ვიცი. ბატონო, თუ შეიძლება რაც შეეხება ზაკატალას. ზაკატალაში არავითარი დათმობა არ ყოფილა. აქ მოხდა შედეგი. იგივე ინგლისელების, გერმანელების დაბეჯითებით თხოვლით ჩატარდა რეფერენდუმი. რატომ ჩატარდა რეფერენდუმი? იმიტომ რომ იმათ ძალიან კარგად იცოდნენ რომ საინგილოში მაშინ ცხოვრობდა უმეტესი ნაწილი მუსულმანური მოსახლეობა იყო. ამიტომ სპეციალურად გააკეთეს მოსთხოვეს მეშეიკურ მთავრობას და ჩატარებულიყო ეს აკეილას რეფერენდუმი. სამწუხარო და საუბედუროდ ძალა არ ქონდა მაშინ ადგილობრივ ხელისუფლებას რომ წინააღმდეგობა გაეწია. კიდევ ერთხელ გიმეორებ გერმანელებისა და ინგლისელების მოთხოვნით. ეგრეთ წოდებული დემოკრატიის დაფუძნებით. აქედან გამომდინარე ჩატარდა რეფერენდუმი და სამწუხაროდ გაიმარჯვეს უმრავლესობა. აი ეს მოხდა ეს. ეხლა რაც შეეხება სოჭს. სოჭი საქართველოს შემადგენლობაში. ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო იწურება. ბატონო ალეკო. სოჭი საქართველოს შემადგენლობაში. სოჭი ქართული ტერიტორია იყო საქართველოს ჯარი შევიდა. როდი შევიდა იცით ქართული ჯარი. შევიდა მე ჟორდანიას დროს, როდესაც მას მოადგა დენიკინი. ბატონო ჩემო, იძულებული ვარ. აი ამ ისტორიას გვასწავლდნენ და ეს არ იყო ისტორია საქართველოს. აი ესე იყო საბჭოთა ისტორია დამახინჯებული. ისტორიული ფაქტები სხვა რამის ნორმაზე. ჩვენ არ აგვიყვება, არ აგვიყვება. ნორმა დავამახინჯოთ. და სხვადასხვა საოცარი რამ მოხდა. იმ მეცნიერებმა, რომელსაც ესენიც ფიცრუობენ და კარგ დროშიო, კარგად იყო აყვავებულიო, ისტორიული სასამართლო მოაწყეს. მათ შორის იყო ერთ-ერთი გამორჩეული მეცნიერი შალვა ნუსუბიძე, რომელმაც ის ეპოქა ისტორიულად და მეცნიერულად გაასამართლეს. ეს უკვე სისულელია. გაასამართლეს მოდი შევიდა მოგიხადოთ იმის გამო, რომ ჩვენთვის განკუთვნილი საეთერო ფაქტობრივად ამოიწურა. ზღვარს გადასცა. გამოგიძამით პრეციკსაჩუქრა. ნუსუბიძე და სტალინის ურთიერთობა თელმა განათლებულმა შეიძლება გაუნათლებელი ადამიანი. უკაცრავად კორექტულად ბატონო ალეკო თუ შეიძლება. გაუნათლებელი ხარ, როდესაც ლაპარაკობ. უკაცრავად კორექტულად შეიძლება. ამ სასამართლოს ძებაზე მაყურებლებო იძულებული ვარ ეთერის შევწყვიტო. მადლობას ვუხდი ჩვენს რესპონდენტებს, ქალბატონ არინა თავაქარაშვილს და ბატონ ალეკო ლუსმანაშვილს. მინდოდა რა თქმა უნდა სხვა თემებსაც შევხებოდით გადაცემის მსვლელობასაც, რომელიც რა თქმა უნდა რუსეთ-საქართველოს ერეკლეს ეპოქა
კვლევის შედეგებს ეხება. მე გიხდით. ეხლა თქვენ არ გინდა დაიჯეოდა ესია. კიდე კაცი ხელნაწერები და მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის და ძვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ